მოგესალმებით ძვირფასო საზოგადოებამ მშვიდობა მოგცეთ ღმერთმა, გელოცავთ ქრისტესშობის ბრწყინვალე დღესასწაულს. ქრისტესშობის დღესასწაული ჩვენ გვაფიქრებინებს ორი მოვლენის შესახებ. ეს ორი მოვლენა გახლავთ ერთი ის, რომ ქრისტე მოვიდა ამ ქვეყნად და შექმნა მსოფლიო საყოველთაო ეკლესია და ადამიანს მიეცა ცხონების საშუალება და ვინც აი ამ მსოფლიო ეკლესიის მართლმადიდებელი ეკლესიის შვილი ხდება, მას ეძლევა ცათა სასუფეველის დამკვიდრების საშუალება და არსებობს კიდე მეორე მსოფლიო, გლობალური მსოფლიო, რომელსაც სულაც არ აინტერესებს ქრისტეს მცნებები, ქრისტეს სწავლება, მაგრამ აქვს თავისი მიზნები გაერთიანებისაკენ, რასაც გლობალიზაციას უწოდებთ, რასაც მონდალიზმს უწოდებთ და ზოგადად იმ პროცესებს, რომელსაც დღეს ესეთი ხილული სახით აქვს ადგილი სამყაროში. პირველ ყოვლისა უნდა ვისაუბროთ იმის შესახებ, თუ რას ნიშნავს ქრისტეს განკაცება. ჩვენ ვიცით, რომ იპოსტასურად ქრისტე არის ღმერთკაცობრივი პიროვნება, რომელშიც არის სრული კაცება და ასევე სრული ღვთაება. რომ არა სრული კაცება ქრისტეში, ხომ? ანუ ქრისტე მოვიდა დედამიწაზე როგორც სრული ადამიანი, ხომ? რომელსაც სრულად ჰქონდა ყველანაირად მოძებული ადამიანის სული, ადამიანის გონება, ადამიანის მოქმედება, ადამიანის ნება. რომ არა ეს ყოველივე, რომ არ ყოფილიყო ეს სრული კაცი, მაშინ როგორც წმინდა გრიგოლ ღვთისმეტყველი ამბობს, ადამიანი განუკურნებელი დარჩებოდა. თუ მაგალითად ქრისტემ არ განკურნა ეს ყოველივე, რაც ადამიანის სეულია, მაშინ ამაო ყოფილა საერთოდ ქრისტეს განკაცებაც. ამიტომ ამ დოგმატურ სწავლებას, როგორც ღვთაებრივი კუთხით, რომ ქრისტე არის ჭეშმარიტი ღმერთი და მასში არის სისავსე ყოველივე ღვთაებრივისა, რომ ის არის ძე ღვთისა და მეორე პირი წმინდა სამებისა, ამავე დროს ის არის სრული კაციც, სრული ადამიანური თვისებებით გარდა ცოდვისა. ეს ყოველივე ღმერთმა თავისი ნებით, დამდაბლებით, რათა გამოესყიდა ადამიანი იმ ცომილებისაგან, რომელშიც ჩავარდა პირველი ადამი, ამისთვის მოახდინა. ანუ ქრისტე ეკლესია ქრისტეს უწოდებს მეორე ადამიანს, მსოფლიო პიროვნებას და რატო უწოდებს მას ასეთნაირად? იმიტომ რომ მან სწორედ განკაცებით, სრულად მიღებით აი ამ თვისებებისა, რასაც ადამიანს გააჩნია, ამითი ადამიანს მიცა ცხონების საშუალება. გამოიყვანა იმ მძიმე მდგომარეობიდან, რომელშიც ის იმყოფებოდა ადამიანის ცოდვის შედეგად. სწორედ გამოსყიდვის შედეგად გახდა ადამიანის ცხოვრება უკვე მიზნობრივად საინტერესო, იმიტომ რომ თუ არა და მისი საბოლოო ხვედრი, რომ ის უნდა გახდეს სასუფეველის ღირსი, მაშინ წარმოუდგენელია საერთოდ ადამიანი რისთვის იბადება ამ ქვეყნად. მით უფრო მაშინ, როცა ვიცით, რომ ძველი აღთქმის მამამთავრებიც კი მოელოდნენ ქრისტეს მესიის მოსვლას, იმიტომ რომ მის გარეშე, ქრისტეს გამოხსნის გარეშე ისინიც ვერ მოიპოვებდნენ სასუფეველს. ასე რომ ჩვენ საქმე გვაქვს ას ქრისტეს გაერთიანებასთან სამყაროში, ანუ ქრისტესში გაერთიანებასთან, ამას აქვს უაღრესად დიდი მნიშვნელობა. ადამიანი როცა ხდება ამ საყოველთაო ეკლესიის წევრი, ის ხდება გლობალურად ესეთი მსოფლიო ადამიანი ქრისტიანული თვალსაზრისით. ასეთი მამები და ესეთი ეკლესიის შვილები იყვნენ მოციქულები, წმინდა მამები, რომლებიც სწორედ რომ საყოველთაო ეკლესიის ცნებას გადაგებდნენ მთელ მსოფლიოში, რომ ის არის ერთადერთი ნავსაყუდელი, რომ სხვა გზა ცხონებისა არ არსებობს. ამავე დროს ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ აი ეს ქრისტეს მიერი გაერთიანება სულაც არ გუნავს, არ ახდენს ადამიანის პიროვნული თვისებების ნივილირებას და უნიფიკაციას, ზოგადად, ანუ განადგურებას. არამედ პიროვნებას, ნაციონალურ ღირებულებებს, ტრადიციას, კულტურას ანიჭებს შესაბამის
დატვირთვას ადამიანის ცხოვრებაში და ამბობს, რომ მთავარი უზენაესი არის ჭეშმარიტების დაცვა. და აი ამ თავისი ტრადიციით ის ადამიანი ვითარდება თავის ნაციონალური თუ ეროვნული ინტერესებიდან გამომდინარე, მას ეძლევა ეს ასპარეზიც და ამავე დროს ის არის ჭეშმარიტი ეკლესიის შვილი. ასე რომ ჩვენ ამ კუთხით ვერ ვიტყვით, რომ ეს ეკლესია არის მაგალითად ქართული, ან რუსული, ან ბერძნული, არამედ ის არის საყოველთაო მსოფლიო და გაერთიანებულები ვართ სწორედ აი ამ ერთ წმინდა კათოლიკე სამოციქულო ეკლესიაში. ჩვენ ვართ მისი სრულფასოვანი წევრები, ეს არის ქრისტეს ღმერთკაცობრივი ორგანიზმი და ორგანიზმში ყველა წევრი ერთმანეთთან კავშირში იმყოფება. ამ კუთხით, რა თქმა უნდა, როგორც პავლე მოციქული ამბობს, რომ არაა ურიაება, არაა ელინობა, არაა გარჩევა მამაკაცისა და დედაკაცისა, არამედ ჩვენ ყველანი ქრისტე იესოში ერთი ვართო. აი ამ ერთიანობის პრინციპს გადაგებს მართლმადიდებელი ეკლესია, მიუხედავად როგორც გითხარით ეთნოსური წარმომავლობისა, სწავლება ყველას გვაქვს ერთი და ერთადერთი, რასაც დედა ეკლესია, მართლმადიდებელი ეკლესია ასწავლის. ეხლა როდესაც ვსაუბრობ ჩვენ მეორე სახის გაერთიანებაზე, რასაც გლობალიზმს უწოდებენ, გლობალიზმი ეხლა ტერმინოლოგიურად პირდაპირი გაგებით ნიშნავს ეკონომიკურ გაერთიანებას, მიმოსვლაში რაღაცა ინტეგრაციას, სოციალურ გაერთიანებას და ასე შემდეგ, მაგრამ უნდა ვიცოდეთ, რომ მას გაცილებით უფრო დიდი და ღრმა ფესვები გააჩნია, ვიდრე ეს ასეთი ზედაპირული ფონით ჩანს. ამიტომ გლობალიზაცია, იგივე მონდიალიზმისაც უწოდებენ, ანუ ფრანგული სიტყვიდან მსოფლიო, მონდი, ხომ? აქედან გამომდინარე, ეს დამოკიდებულებაც, რომ მსოფლიო გაერთიანდეს ერთი მმართველობის ქვეშ, ხომ, განსაკუთრებულად აქტუალური გახდა ბოლო საუკუნეებში და აი ამის შესახებაც გვინდა ორიოდე სიტყვით თქვათ. თუ ქრისტეს მიერი გაერთიანება მოიაზრებს არა ამ სოფლის საგანობას, არამედ ჩვენ დედა ეკლესიაში ვცხოვრობთ, მოღვაწეობთ, გვაქვს მადლმოსილების მიღების საშუალება და საბოლოო მიზანი განხტობა ადამიანისა და მარადიული ნეტარი ცხოვრების დამკვიდრება სასუფეველში, ხომ? სულ სხვა აბსოლუტურად განსხვავებული ინტერესები გააჩნია ამ ქვეყნიურ გაერთიანებას, რასაც გლობალიზმი თუ მონდიალიზმი ქვია. აქ უკვე სულ სხვა ინტერესებია. ეს არის ინტერესი, სადაც ნაციონალური, რელიგიური, ტრადიციული ფასეულობები კარგავს ყოველნაირ ფასეულობას. ეს არის ის პერიოდი, სადაც თავარი არის, რომ ერთი კოსმოპოლიტური აზროვნება შეიქმნას, პლანეტარული, ასე ვთქვათ, სადაც იგნორირებული იქნება ყველანაირი ეროვნული ინტერესი, ყველანაირი რელიგიური ინტერესი, ეს მართლმადიდებლობა იქნება თუ სხვა რელიგიები, ამ შემთხვევაში არსებითი მნიშვნელობა არ აქვს, არამედ ყველაფრის გაერთიანება ერთ მმართველობის ქვეშ, სადაც იქნება ერთიანი პოლიტიკა, ერთიანი ეკონომიკა, ერთიანი რელიგია და ერთიანი ციფრული ასეთი კონტროლი საზოგადოებისა. ამ კუთხითაც გლობალისტებს ორი გეგმა გააჩნდათ, ამის შესახებაც მინდა ორიოდე სიტყვით თქვა. პირველი გეგმის თანახმად ამის ავტორი იყო ერთ-ერთი ცნობილი გლობალისტი და წიგნის ავტორი ფუკუამა, ესეთი ავტორია, რომელიც წერს, რომ როდესაც უკვე საბჭოთა კავშირი დაინგრა, ესე იგი ფაქტობრივად რამოდენიმე წელიწადშიო მოხდება აი ამ სახელმწიფოების ერთმანეთთან უკვე გადაჯაჭვა და ანუ ეს გლობალიზაციის სოფლიო ერთმართველობაში მოყვანაო. ეს იყო მისი თეზა, სადაც რა თქმა უნდა ის ასევე ამახვილებდა ყურადღებას, რომ აქ არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება გაძლიერდეს რაიმე ნაციონალური ინტერესი ან ტრადიციული ან რელიგიური, არამედ ყველა უნდა მოვაქციოთო ერთი ასეთი ეგრეთ წოდებული მაშინდელი ცივილიზაციის, ევროპული ცივილიზაციის ირგვლივ. მეორე ავტორი გახლავთ ჰანტინგტონი, რომელიც გამოირჩეოდა შემდეგი ხედვით, რომ ეს პოსტსაბჭოთა სივრცე, რომელიც დაიშალა, მან გამოიწვია
არა პირდაპირ ინტეგრაცია ამ ევროპულ ეგრეთ წოდებულ ცივილიზებულ სამყაროსთან, არამედ ყველა ცალკეულ სახელმწიფოებმა თავისი ესეთი რელიგიური და ეთნოსური და ტრადიციული ინტერესები გააძლიერეს. აქედან გამომდინარე, გაცილებით უფრო პესიმისტური იყო მისი ხედვა, ეს მეორე ხედვა და ის ამბობდა, რომ მოხდება ცივილიზაციების ომი, ანუ ცივილიზაციების დაჯახება, რომელიც შემდეგაც უკვე შეიძლება მსოფლიოს გაერთიანებაო. და ჩვენ პრინციპში შეგვიძლია ვთქვათ, რომ აი ეს მეორე ვერსია გაცილებით უფრო მიესადაგება ჩვენ დღევანდელ ყოფას ვიდრე პირველი, იმიტომ რომ საბჭოთა კავშირის დანგრევას პირდაპირ არ მოყოლია, ჩვენ ვიცით, რომ ესეთი მსოფლიოს გაერთიანება, ესეთი იული ფორმით, როგორც ამას ფუკუამა ამბობდა და მისი მომხრეები, არამედ მოხდა მეორე პოზიციის უფრო რეალური გახდა მეორე პოზიცია, სადაც ჩვენ ხედავთ რეალურად, რომ ნაციონალური ინტერესები ბევრ ქვეყანას გაეზარდა, არა მარტო თქვათ მართლმადიდებლურ ქვეყნებს, არამედ მუსულმანურ ქვეყნებსაც, ბუდისტურ ქვეყნებშიც ეს ინტერესი და რაღაცნაირი ამბიცია ხომ გაიზარდა ძალიან ბევრ ქვეყანაში. ასე რომ ეს ცივილიზაციების ომის რაღაც დასასრულისკენ მიდის და შედეგიც ჩვენ რეალურად ხედავთ, რომ იქნება აი ესეთი გაერთიანებული მსოფლიო. შემდეგ უკვე რა თქმა უნდა, იმ ბოლო ეტაპზე გადავდივართ, ამაზე ცალკე ვისაუბრებ ჩვენ უბრალოდ მოსამზადებელ პერიოდებზე ვსაუბრობთ, სადაც ხდება აი ამ მსოფლიოსი გაერთიანება რეალურად ერთი მართველობის ქვეშ. და ერთ-ერთი გლობალისტი, ესეთი როგორიც არის ჟაკ ატალი, მაგალითად პირდაპირ ამბობს, აცხადებს, რომ დღევანდელი სამყარო უკვე საჭიროებს ერთ მმართველობის ქვეშ მოქცევას, ერთი მსოფლიო პარლამენტი უნდა შეიქმნასო და შემდეგ რა თქმა უნდა ერთი რელიგიური და პოლიტიკური ლიდერიც უნდა ყავდესო მთელ მსოფლიოსო და ამაზე პირდაპირ წიგნიც კი დაწერა ჟაკ ატალიმ, რომელიც სახელწოდება ესეთია, ის მოდის. თუ ვინი გულისხმება ამ მასში, ამ ის ჩვენთვის კარგად არის ცნობილი, ვინ მოდის, ვინ იქნება ის ერთი პიროვნება, რომელიც გახდება მსოფლიოს მართველი და ბატონი. ეს იქნება, რა თქმა უნდა, ანტიქრისტე. მანამდე კი მსოფლიო ამისთვის ესეთი გამალებული სახით ემზადება. თუ შევაჯამებთ ჩვენ აი ამ ორი გაერთიანების სხვადასხვა კუთხით შევაფასებთ ამ ორ გაერთიანებას, ერთი ქრისტეს მიერი და მეორე ამას სოფლის საგანი, ჩვენ დავინახავთ ამაში უზარმაზარ განსხვავებას. ერთი ამბობს, რომ ქრისტეს მიერი, რომ ჩვენ უნდა განვეშოროთ ცოდვებს და მოვიპოვოთ სასუფეველი ღვთისა სინანულითა და ჭეშმარიტი სარწმუნოების დაცვით და მეორე კიდე ამბობს, რომ არანაირი ცოდვა არ არსებობს, იცხოვრე ისე როგორც გსურს და მთავარია დაემორჩილე ამასოფლის დირექტივებს და შენ იქნები კარგად. თუ ჩვენ ვამბობთ, რომ საჭიროა ერთადერთი ჭეშმარიტი რელიგიის დაცვა და მის გარეშე ცხონება არის შეუძლებელი, გლობალისტები გვეუბნებიან, რომ არავითარი ერთადერთი რელიგია არ არსებობს მართლმადიდებლობის სახით, არამედ არსებობს, უნდა შეიქმნას ერთი უნივერსალური რელიგია, რომელიც გაერთიანებს აი ამ ყველა რელიგიებს ერთმანეთშიო. ჩვენ თუ ვამბობთ, რომ ადამიანი უნდა იყოს ინდივიდი და პიროვნება თავისი ღირსებებით, როგორც არის დაჯილდოვებული ღვთისაგან, ისინი კი ამბობენ, რომ ყველა ადამიანი უნდა გავდეს ერთმანეთს თავისი მსოფლმხედველობით, მენტალობით, არანაირი განსხვავება ნაციონალური, კულტურული, სოციალური თუ ტრადიციული თუ რელიგიური არ უნდა არსებობდეს მასში, არამედ ყველა უნდა იყოს ერთი ტიპის ადამიანი, ანუ ახალი ტიპის, ახალი სამყაროს წარმომადგენლები. რა თქმა უნდა, ამას ყველაფერზე მუშაობენ, აქტიური მუშაობა მიმდინარეობს დღეს. ჩვენი ამოცანა კი რჩება, როგორც იყო ადრე, რომ დავიცვათ ჭეშმარიტება, ვიყოთ ერთგულნი, წმინდა სამოციქულო, საყოველთაო, ერთადერთი ეკლესიისა, რასაც მართლმადიდებლობა ქვია, დავიცვათ ჩვენი ეროვნული ფასეულობები, ტრადიცია, კულტურა, რომელშიც ჩვენ ცხოვრობთ, რაც არის თვითყოფადობის გადარჩენის ერთადერთი საშუალება და სხვა ყველაფერი, რასაც ჩვენ გვთავაზობენ დღეს მასობრივი ინფორმაციის საშუალებების ზეწოლით, ხომ, რომ ჩამოყალიბდეს ერთიანი გემოვნებიანი ხალხი, ერთი
ერთნაირ მუსიკას რომ უსმენდნენ, ერთნაირად იცმევდნენ, ერთი და იგივე სერიალებს უყურებდნენ, ერთი და იგივე ინტერესები ამოძრავებდეთ, სწორედ ასეთი სამყაროს შექმნა მიმდინარეობს დღეს და შინაგანად ადამიანი თუ მართლმადიდებლურად სწორად ცხოვრობს, ხომ არ შეიძლება ეს პროტესტი მას არ გაუჩნდეს აი ამ გლობალისტური მონდალისტური ხედვებისა, რომელსაც მოაქვს საბოლოო ჯამში ადამიანის განადგურება, როგორც ფიზიოლოგიურად და თავისი ფსიქიკით, თავისი მსოფლმხედველობით, თუ ფილოსოფიით თუ რელიგიით, ასევე მისი განადგურება ზოგადად ჯანმრთელობის კუთხითაც, რასაც ჩვენ დღეს რეალურად ვადევნებთ თვალყურს, როცა არის ესეთი სახის ვირუსი, რომელიც ერთი და იგივე პროგრამით და ასე ვთქვათ, დირექტივებით იმართება აბსოლუტურად ყველა ქვეყანაში, რომლის საგან გამოსვლის საშუალებასაც, ანუ ვაქცინაციის საშუალებასაც იგივე პრინციპით თავაზობენ, რასაც აკეთებს, ვთქვათ, წამყვანი ქვეყნები. ასე რომ ეს ყველაფერი რა თქმა უნდა იწვევს ეჭვს, ეს ყველაფერი იწვევს შფოთს, მაგრამ მართლმადიდებელ ქრისტიანს არ შეშვენის, ასე ვთქვათ, აი ამ ყველაფრის აყოლა. ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ დასასრული რა აუცილებლად ექნება, რა თქმა უნდა, ამას ყველაფერს ჩვენ ვიცით, რომ დაწერილია აპოკალიფსი, ეს არის საღვთო წინასწარმეტყველება, ღმერთმა თავად გვითხრა, რომ ამ ქვეყნიურს ექნება დასასრული, რომ ეს არ იქნება იოლი ცხოვრება და მოფენილი ესეთი იავარდებით, არამედ ეკლიანი გზა გვთავაზობს ქრისტე, ეს არის ვიწრო გზა, მაგრამ ამავე დროს ბედნიერების და მარადიული ნეტარი ცხოვრების მომტანი, თუ ჩვენ ვიქნებით ჭეშმარიტი ეკლესიის ერთგული შვილები. ღმერთმა მოგცეს ეს ძალა და უნარი და ქრისტეს შობის დღესასწაული ამის უდიდეს სიხარულს გვანიჭებს და უდიდეს იმედს, იმიტომ რომ არა ქრისტეს განკაცება, ადამიანის ცხონება და გადარჩენა იქნებოდა შეუძლებელი. ღმერთმა მრავალს დაგვასწროს, მომავალ შეხვედრამდე. მშვიდობა მოგცეთ ღმერთმა. Thank you.